ინფრასტრუქტურული პროექტები რეგიონებში გრძელდება. საუბარი ამჯერად მცხეთაზე, საგზაო უსაფრთხოების მოწესრიგება, ახალი პარკი და ასევე ხიდის მშენებლობა. თამარ ჭიკვატია გიამბობთ. მცხეთის მთავარი სატრანსპორტო ხაზი განახლდება. ეს არის ნარეკვავი მცხეთა-რკინიგზის სადგურის გზა. 7 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაცია აქტიურად მიმდინარეობს. დასრულების შემდეგ კი გადაადგილება უფრო უსაფრთხო და კომფორტული გახდება. გაიზრდება გზის გამტარუნარიანობა და შემცირდება მგზავრობის დრო. ქალაქ მცხეთის თვლიანი გამჭოლი გზა იყო პრობლემური, გადაადგილება უჭირდა მოსახლეობას და დღეს პრაქტიკულად ფრონტი გაიშალა, სამუშაოები დაიწყო. პროექტის ფარგლებში განსაზღვრული არის მთლიანად საფარის რეაბილიტაცია საბუჯვერთან ერთად, მოიწყობა აუცილებლად წყლის ანერების სისტემა და გაუმჯობესდება მოსახლეობის გადაადგილებისთვის საჭირო ტროტუარები. 1 აგვისტომდე გვაქვს გეგმაში რომ დავამთავროთ სრულიად რეაბილიტაცია, რა თქმა უნდა, ქალაქის ცენტრამდე. საგზაო სამუშაოს პარალელურად გრძელდება ტურისტული პოტენციალის გაფართოება. მცხეთის თეატრონის მიმდებარედ ახალი პარკი გაშენდება. მრავალფუნქციური პარკი პროექტირების ეტაპზეა. პარკის მოწყობასთან ერთად რეაბილიტაცია ჩაუტარდება თეატრონს. ტერიტორია მოქცეულია იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლის მცხეთის ისტორიული ძეგლების ბუფერულ ზონაში. სწორედ ამიტომ მუნიციპალური განვითარების ფონდის მოთხოვნით პროექტი მუნიციპალიტეტთან, კულტურის სამინისტროსა და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოსთან შეთანხმდება. პროექტი განხორციელდება 80 ჰექტარ ტერიტორიაზე, იქნება გათვალისწინებული რამოდენიმე ზონა, ესე არის რეკრეაციული სივრცეები, ეს არის სპორტული სივრცეები, დასასვენებელი სივრცეები, აღდგება სრულად და რეაბილიტაცია ჩაუტარდება თეატრონს, სადაც შესაძლებელი იქნება სხვადასხვა ღონისძიებების განხორციელება. პირველი ეტაპი დასრულების ნაწილზე ვართ და მიმდინარეობს უშუალოდ დეტალური საპროექტო დოკუმენტაციის შედგენა, რომლის შემდგომაც დაიწყება ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება. მცხეთა შეძენს ახალ სიცოცხლეს. საგზაო ინფრასტრუქტურა, როგორც ქვეყნის ეკონომიკის უმნიშვნელოვანესი მდგენელი, მიმდინარე წელსაც მასშტაბური პროექტებით განახლდება. ახალი გზების დაგება და არსებულის გაუმჯობესება სამინისტროს პრიორიტეტია. ახალი გზის მშენებლობა, ეს არის ახალი ეკონომიკური შესაძლებლობები და ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი აქვს ამას ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში და ეკონომიკურ წინსვლაში, ხოლო არსებული გზების რეაბილიტაცია ჩვენი ვალდებულებაა, რომ ყველა გზა იყოს მწყობრში, უსაფრთხო, მოწესრიგებული, განვლადი და სამინისტრო ამ მიმართულებით წელს ძალიან მნიშვნელოვან სამუშაოებს ჩაატარებს. უკვე დასრულდა მცხეთის შესასვლელში მდინარე მტკვარზე ახალი თაღოვანი ხიდის მშენებლობა. ახალი ხიდი აშენდა იმ მონაკვეთზე, სადაც 100 წლის წინ აგებული ხიდი ფუნქციონირებდა და ვეღარ აკმაყოფილებდა დატვირთვებსა და თანამედროვე მოთხოვნებს. პროექტის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 6,600,000 ლარით დაფინანსდა.